გავჭამო? ერთი წუთი მეგობარო? რამ გადაგრია ამ ჭამაზე ერთი ამისენი? რამ გადაგ გუში წინ არ ჭამე? არ გამოიგვერდე? ყაჭი ხო არა ხარ ბოლო-ბოლო? წავა, წასულია კაცი და მოიტანს. ბიჭებო, გესმით? დედა ჩემმა მომწერა ქათმის კურტუმო გამოგიგზავნედეო. ოჯა, კურტუმო რა, ეხა მარტო კურტუმო რა. Aba cinazde plani katami გამოაგზავნა და kurtumo შეხვდა და ახლა პირდაპირ მარტო kurtumo გამოაგზავნია ჩემთვის და ახლა მაჭამა შაურმა რა და მე მომკლა თუ გინდა რა ღმერთო ჩემო ბიჭო თუ მაინც უნდა მოკვდე შაურმას რაღაც აფუჭებ გინ არის ჩემ მიხედე ეს მის ფეისბუქი გაქვს ახში რა მაქვს ფეისბუქი გაქვს მეთქი ფეისბუქი რა არის კაცო ის რომ არის რა ვიდეოებს და სურათებს რომ უყურებ. ა ფეისბუქი? ო ე მაგი ე ფეისბუქი გამაჩნია კი ბატონო. გაკ ხო? კი ბატონო. შენ და რაღაცა რომ ვთქო ერთ სიკეთეს გააკეთე? რა გინდა? გესმის? მომცემ ცოტას? რა შეჭი ბიჭო ცოტა. ფეისბუქი მე ჩემი მაქვს შენ შენი უნდა გქონდეს. აა მასია წესი ხო? ანუ შენი გასაკეთები შენ და გააკეთო. რა მაგარია. შენ და გესმის? რა გინდა? ტვიტლერი გაქვს? არ მაქვს, არა. დამანები მასწავლე ორი სიტყვა ხო შეიძლება? ბიჭო, რამ გაგადელა? რაკენი პური არ მოიტანე? ვერა ვერ მიუსარი. რატო? რატო ვერა ვერ მიუსა? ბიჭო, ძალიან დაბლა იყო და ძაღმა დამასრო აღება ისე. ეს რა არის? რა წყალია? რა გემოა, კაცო? რა არის, ბიჭო, წყალი რა არის? ეგ არის წყალი? ხემალია, უბრალოდ 20 ჯერ გამოვავლე წყალი და ცოტა ფერი აქვს სხვანაირი. აა, შეიძლება. დადგი, კაცო, დადგი. და აწერია მას. წყალი და იმას აჯი გამოვიყენე. მაკარონი სად არის ჩემი? მაკარონი სად არის ჩემი? ვინ ჩემი მაკარონი შეჭამა? აა, ბიჭო, ბიჭო, არ დაეგინო რა, რა შეგიძლია? გუში ღამე ავდექი რა სიბრელე იყო და ვერ დავწყალი მწყუროდა და ვერ დავინახე და უცებ წყლის მაგიროთ მაკარონი დავლიე რა მაკარონი კი არა კაცო ციგნი ვის შეჭამა ჩემი ციგნი მაგდა თარი არ შემიჭამია მე როცა შევჭამე ციგნი გითხარი კიდევ ხარ დავისწრი არა პროფესორი უნიკალური გამოცემა ვის შეჭამა მე არ ვიცი ვის შეჭამა ეგ არის კარგი და გაარკვიე შენ თვითონ არკვიე ხე. კვერცხი რომ მქონდა 3 წალი ვინ აიღო? მაგი მეუღე. აიღო კურსი ყავდა დაპატიჟებული თუ 3 კვერცხი რამ გაჭამა საჩარდეს. ბიჭო რა თვითონე ბიჭო ყოველთვის. გესმი? ბიჭო. ერთი კაი ციცას დეიკლავდა კაცი, ა? რა სიტყვით. რას დაკლავდაო? ჯო ციცას დეიკლავდა კაცი მეთქი გესმის? ციცარს? ციცარს არა ყვაც ჯო ციცას ციცას აფერა თქვენ ენაზე გოგო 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 გასაგები და გოგო რატო უნდა დაკლავგეთ ახლა ჯო გოგოს ადამიანებს ქათამი ხომ არა ისე ამ თბილისელებს რაღაცა ვერ ხარ თქვენ ხომ იცი თუ არ დაგიღეჭეთ ისე ვერ ხვდებით იმას ქართულს ხო ბიჭებო ბიჭებო, ოეთ სალი ხახვი ხომ გაგვთ სადლის ვაკეტებ. რა საკეთებ სადილად? ფუი და ხახვი. ერთი ორი ლარი ხო არ გექნება კაცურად რა? უკვე ზდის დოვა და ორი ლარი რაც გინდა. არუჩე, რა ჟმოტია, რა ნახე. გამძრალის ერთი. მე ვა კიდე ჟმოტი. მთელი დღე ზიხავ და ინდო სოიალებს უყოვებთ. მეთი საქმე აფერი ალა გაგ. ალო. ალო. აჰა დიშლონაკ. ოკეი, ოკეი. ماشي. შეკომ აკო. ვა ძოი ძო ჯონი ლაჰ ჰوايا. მოდი ხასონ تعبت. ماشي, ماشي. ბასრამა. ბაი. რატომ მისმედი ჩემი ბევადულია? რა ვისმედი, ნაო, არ ვისმედი, არ ვისმედი. აი, ოსტარა, აი ინა რა. აი ესეთი ჟამი რა. ბიჭო, ორი ლარი არ აქვს რა. იმ ხელა საქართველოს ხელა სანათესა უყავს. თვითონ რუპია რომ გამოუკრავო. თქვენ ყოფილი სახლში. თქვენ გოგო, რა შე მო? რა თქმა უნდა.
გამარჯობა. გამარჯობა. Здрасти. აბა თუ მიხვდებით ახლა რატო ვარ მოსული რა? აბა თუ მიხვდებით. 6 თვია, 6 თვე. მინისტრი არ უნდა გადამიხადოთ? ცოტა გვადროვე ხარ რა და ახლა აი სტუდ ბილეთები ხო მოგეცით არა? ირადე სტუდ ბილეთები მოგეცით. სად გავიქცევით? სტუდ ბილეთები მომცა, სტუდ ბილეთები მომიჯიგო, მუშაობს, მიჯიგო, მუშაობს. სტუდ ბილეთები, რა თმინე, სტუდ ბილეთები. სტუდ ბილეთებიც მაქვს, თქვენი და ჩათვლის ციგნაკებიც. და რა თმინდა? 6 თვია, ან მე ფულს არიხდით, არიხდით. ისწავლეთ მაინც ხო შეიძლება, ბიჭო. რა ზგავს ის თქვენი ჩათვლის ციგნაკი? რა ნიშნები ყავს? დამეწვა გული, სამსამი ჩათვლა მეჩაგიბარე, წადიდა. მეჩაგიბარე? კარგი რა ბატონო ბატრიო, გვადროვეთ რა და აი სტიპენდიას ავიღებთ და რა საიღებთ? ბიჭო, როდის აიღებთ? მე 6 თვია, 6 თვეში ერთხელ არის სტიპენდია, ნუ გადაბრიეთ, კაცო. აი ხარ, ბატონო ბატრი, კაცი, აგე მეცადინოს ხელს უშლი და ამასაა მარტო სტიპენდია, ხელს შეუშლი. ვეღარ იმეცადინებს, კი ვეღარ აიღებს. ბატონო ბატრი, გეხოცებით რა. გაი, გაი, გაი. მართლა ბატონო ბატრი. ბატონო ბატრი კი არა, ბიჭო, ჩემთან ცხოვრობთ. ჩემთან ჭამთ. ჩემთან სვამთ. ფეხსაცმელები დამჭა, გუშინ ციგარეთ რომელიღაცას გაწვიათ, არ ვიცი. ბატონო ბატრი, ვარ კიდე? არა, ვიდრო мама დავიძახოთ. გამი ცოტა გვაჭამე რა ბადრიძია ცოტა ატმარტინა მაინც გვაჭამე ახლა ატმარტინა და ადაბადრინა რო წამო აკა წვერბეში ავაზო ყურე ჩემ მომისმინეთ აგე ფულს არიხდით არიხდით აკა უნდა მაინც მიალაგეთ ცოტა თუ არა ვირთხების ადგილი აღარ არის აქ ნამდვილად ვეღარ დაეტევთ ყველა და ერთ კვირაში მოვალ და დავხდეს აქ იცოდე ფული ყველას ჩაკეტე ბერები ბიჭო ჩაკეტე რო გახსენ ერთი ეს რა ვინ არის აუ ეს მოვიდა ეხა დაიწყეს ის ყარაკაც ეს მომეცი ის მასესხე ორი თავი ხალხი გაროჩე რა აუ ეს კიდე მე რა შუ შუა ისინიანი უი ტყლაშ რა გინდა რა ეს უი ტყლაშ რა ტყლაშ კაცო ნორმალურად თქვი რა ტყლაშ ა ბუზი საკლავი გიდა სად არის ბუზი საკლავი აჰა და შე გადიხა და აღარ დაიწყო ეს შემოდლობა ისა ა კვერცხი გინდა? ა ქათამი? რა საბობ, სად აკლავს ქათამ, ქათამი მოიგო. მაგარე რა ქათამი რე. ა ქალი გინდა კაცო? მე აქ რა უნდა თან? გადადი იქით პოლიცია რა იქით. გადადი მე ქიმიკოსებთან გადადი კაცო, იქით იქით არის. იგი და კორპუსში. ადამრავს ეს რა დაფინას რა. მიდი, მიდი, მიდი. ია რომ რაინა მისხედია ამათ ვაფშესა. ესე ტარაკანის ჭამენ ისე ხო? კი. ჭამენ კი არა დელეკადესია გენაცვალე ტარაკანი მაგათთან. ისე ეს ქართველები როგორია ქედმაღალი ხალხი ვარ და კუდაბზიკები რა. თორე ეხა გოჭივით უკანმა ტარაკანმა გადამირვინა ზეგან ფეხთა რა. მე სადავდი? სადი ჩემი აქ სადავდა? აკა ბიჭო. ჩემი აქ სიამე. მე და ხე გამოდი. სიამე. რეკლამის შემდეგ ნახავთ. ფოთეჩურ ზარკეის უნდა მოგასკეთ გალბატონო აი